გადაცემაში მონაწილეობის თვის და იმე წავიკითხეთ თქვენი Facebook სტატუსი. მოდით გამიშალეთ ეს თემა თქვენი ნებართვით, ძალიან საინტერესოა, რა სიტყვით თქვენ, რა უნდა გაეკეთებინათ და რა არ გააკეთეს. რა იყო ამ დროს შესაბამისი უწყებების ვალდებულება. როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, მე გავაზვიადე რამე შემთხვევით გამახსენდა ის კბილებამდე აღჭურვილი სპეცრაზმელები თავისი ჯავშან ტექნიკით, ჩვენი დასარბევი ტექნიკით და თავისი ჯიპებით და მომზადებით უნდა გადაესროლათ თუ არა პირველივე დღიდან ეს დამხმარე ძალები. არ ვიცი ეს სპეცრაზმი იქნებოდა თუ ჯარი, რომელიც 5 დღის მერე გაუშვეს. მოგესალმებით, ქალბატონო ინგა, მივესალმებით თქვენს მსმენელს. იცით რა არის, ანუ დღეს რა ტრაგედიაც ხდება, ამაზე სანამ ვისაუბრებთ, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის პარალელები გავავლოთ შოვის ტრაგედიასთან. რაც შოვში მოხდა, შოვის მერე სახელმწიფომ რაიმე გაანალიზა, ანუ რაღაც დოკუმენტის შექმნა, აქ არ არის საუბარი დაუშვათ რამ გამოიწვია ტრაგედია. ტრაგედიის დროს სახელმწიფოს მოქმედების ეფექტურობა თუ მოხდა ამისი გაანალიზება და თუ გაკეთდა რაიმე დაუშვათ საფრთხეებზე რეაგირების მსგავსი დოკუმენტი, რომელიც იმოქმედებდა მსგავსი სიტუაციების დროს. ანუ ჩვენ საქართველოს, ჩვენი გეოგრაფიული რელიეფიდან გამომდინარე, ზოგადად მოწყვლად ადგილზე ვართ, სადაც შესაძლებელია ხდებოდეს ზვავები, მეწყერსასიში ზონები, წყალდიდობები და ასე შემდეგ. ანუ დიდთოვლობა შეიძლება ვერ წარმოედგინათ, რომ დიდთოვლობას რაიმე კონკრეტული შემოფერხებელი გარემოებები შეექმნა, მაგრამ ინსტიტუციურ დონეზე, ანუ მე თქვენ გისმენდით, ჩემი Facebook სტატუსს წაიკითხეთ, ეროვნული უსაფრთხოების საბჭო არსებობს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ინსტიტუციურად სწორი ორგანო, რომელმაც მსგავს სიტუაციებში უნდა მოახდინოს კრიზისების მართვა. ანუ პანდემიის დროს, კოვიდის დროს ზუსტად კრიზისების მართვის ჯგუფი მუშაობდა, რათა ეფექტურად მომხდარიყო სახელმწიფოს რესურსების გამოყენება. ანუ მარტივად რომ გითხრათ, თუ ქვეყანა საომარ მდგომარეობაში ჩართული არ არის, სიტუაციას მართავს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ანუ წამყვანი უწყება სახელმწიფოში არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. თავდაცვის სამინისტრო ერთება მხოლოდ თავდაცვის სამინისტრო არის უკიდურესი ზომა, როდესაც სახელმწიფოში არის ომი. ანუ კარგია დღეს თავდაცვის ძალების ჩართულობა და გამოყენება, მაგრამ ვინ მართავს ამ ქვედანაყოფებს? ანუ ვინ ახდენს ამ ძალების და საშუალებების ორგანიზებას? ვინ აკეთებს ანუ ამ არსებული რესურსების გადანაწილებას სწორად თქვენს ჩართვაში მყოფი ადამიანები? თუ აქვთ ეგრეთ წოდებული სამუშაო რუკა მაინც გაკეთებული, სადაც მონიშნული აქვთ ის მოწყვლადი ადგილები, სადაც ძალების და რესურსების გადასროლა უნდა მოხდეს. მე უყურებდი, თვალსვადევნებდი და ჩართო თავდაცვის სამინისტრომ საჩხერის სამთო მომზადების სკოლის ქვედანაყოფები, იმიტომ რომ დღეს ერთ-ერთი დანაყოფი საქართველოში ეგა არის შემორჩენილი, რომელსაც ალპინიზმის კურსები აქვს გავლილი. შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებობდა მსგავსი ქვედანაყოფი. სამთო განყოფილება არსებობდა და სპეციალისტებით იყვნენ დაკომპლექტებულები. მაგრამ ბატონმა ხარაზიშვილმა მოსulis დღიდან პირველივე განყოფილება ეგ გააუქმა. და ის ხალხი დღეს პროფესიონალები, რომლებიც არსებობდნენ სისტემაში აღარ არიან. ამ ჯგუფებს, რასაც მე ვსაუბრობ კრიზისების მართვის დონეზე, სამინისტრო უნდა წარმართავდეს. ანუ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, სამინისტრო სხვა უწყებებთან ერთად. მაგრამ ამის ნაცვლად ხდება მხოლოდ რაღაცა პიარები, რაღაც ფოტოებისთვის, ვიდეოებისთვის, სოციალური ქსელებისთვის გადაღება და ის ადამიანები, რომლებიც რეალურად უნდა იყვნენ ჩართული მსგავს საქმეებში, დაკავებული არიან სოციალური ქსელის სკროლებით. რომ მე გამოავლინონ, ან ნახონ, ვინ ვის მოუწონა, ვინ ვის დაულაიქა, ჩემი თანამშრომლები გამოუშვეს სამსახური რეპრესიები მოაწყონ, ხო, ვინც კრიტიკული იქნება. თქვენ წერდით ამის შესახებაც, დიახ. იმ მოტივით, რომ თურმე დღესაც Facebook-ზე ვყავარ იმ ხალხს და დაუშვათ 3 თვის წინ, დაუშვათ ვიღაცას რატო დაულაიქა თუ მსგავსი ბოდოები, და ამას მე როგორ შეიძლება ეს რაღაცა დოზით სიტყვაზე გაამართლო, ხო არსებობს რაღაცა საზღვრები, ამით ნახეთ, სახელმწიფო ინსტიტუცია რას ეუბნება, რა message box ავრცელებს, რომ იცი რა, წაშალე მეგობრები და ასე შემდეგ, რას ეუბნები, ხვალე ამ მსგავს ადამიანებს რას ეუბნებიან, რომ თუ ამათ მსგავსი რამე გააკეთეს, იგივეს მათ არ გაუკეთებენ? ვერ ხვდები, მიდგომას და დამოკიდებულებას ვერ ხვდები სახელმწიფოს მხრიდან. გავიგე ეს ძალადობრივი გასულები არიან ყველანაირი ჩარჩოებიდან, მაგრამ ანალიზსაც და ასე ვთქვათ,
შეფასებასაც აღარ ექვემდებარება დღეს, რა დონეზე დღეს სახელმწიფო უწყებებით განა. აი თქვენ როდესაც საუბრობდით იმაზე, რომ რა უნდა გაკეთებულიყო და უსაფრთხოების საბჭო და შეკრება რაღაც დაგეგმა, აი ამ რეალობამ რაც ეხლა დაინახეთ ირაკლი, რასაც ჩვენ ვხედავთ, მართლა შოკის მომგვრელია ეხა. ორი ადამიანი 4 სტუმრიდან მეუბნება, რომ მიცვალებული უსვენიათ სახლში და იმის საშუალებაც კი არ აღმოაჩნდა სახელმწიფოს, რომ გზა გაეწმინდათ, რომ 9 დღე არ ესვენოთ სახლში მიცვალებული და დაკრძალონ მაინც და სიცოცხლისთვის აუცილებელი მედიკამენტები ჭირდებათ ადამიანებს და ვერაფრით ეხმარებიან. აი, თქვენ რა დაინახეთ ამ კობახიძის და მისი ხალხის აქტიურობაში და ხალხის რეალურ მდგომარეობაში? ანუ ეს არის საჩვენებელი უბრალოდ რაღაც საქმის კეთება და სინამდვილეში მათ არ აქვთ ამის სპეცტექნიკა? თუ არ აქვთ ნება, რომ ყველასთან მივიდენ, ყველას დაეხმარონ, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი გაზდით ამ ქვეყანაში და აი უსაფრთხოების საბჭო როდის უნდა შეკრებილიყო? მაგალითად ჩვენ მივიღეთ დღეებით ადრე შეტყობინება იმავე 112-დან რომ ამინდი იქნებოდა ასეთი რომ გაფუჭდებოდა. ჯერ კიდევ 20 რიცხვში გურიაში მაგალითად სკოლაში შეწყდა სასწავლო პროცესი. ანუ აი ამ 5 დღის განმავლობაში შეეძლოთ რომ მოებილიზებინათ ტექნიკა, ძალები, აი რა იყო ვალდებულება? კი, აი ვეცდები რომ გასაგებად ახსნა, ანუ ყველაზე კარგი ინსტიტუციური მექანიზმი არის ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, ვინაიდან მას აქვს ლეგიტიმაცია გარკვეული განკარგულებები გასცეს როგორც სამინისტროებზე, აგრეთვე სიპებზე და საქვეუწყებო დაწესებულებებზე. ანუ უსაფრთხოების საბჭო უნდა შეკრებილიყო და უსაფრთხოების საბჭოდან უნდა ხდებოდეს მსგავსი კრიზისების მართვა. რადგან უსაფრთხოების საბჭოში შესაძლოა უსაფრთხოების საბჭომ უნდა დაავალოს პირობითად შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს, გზებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს უნდა მოახდინოს არსებული რესურსების ანალიზი, რა რაოდენობის დაუშვათ მაღალი გამოვლობის მანქანა არსებობს, რა რაოდენობის ტექნიკა არსებობს, თოლმავალი და ასე შემდეგ, რომ მე შექმნა სიტუაციური რუკა არსებული რესურსები არსებობს, მათ შორის ადამიანური რესურსები და ოპტიმალურად როგორ მოხდეს. თუ გახსოვთ კოვიდის დროს 114 ესეთი ცხელი ხაზი ამოქმედა. ანუ მსგავსი სიტუაციების დროსაც შესაძლებელი იყო მსგავსი რაღაცა ცხელი ხაზის ამოქმედება, რომ არ გადაატვირთულიყო 112 დაუშვათ და ამ ხაზზე შესულიყო კონკრეტული ადამიანების პრობლემები და ფილტრაცია თუნდაც ამით მოეხდინათ. და ეროვნული უსაფრთხოების საბჭო უნდა გასცემდეს. იქ ახლა დღეს რასაც ესენი ავრცელებენ, ხო, ანუ მათი PR სამსახურები Facebook-ზე და სხვადასხვა საშუალო მედია სივრცეში, ეს არის უბრალოდ აი წარმოიდგინეთ რაღაცა მშრალი კაბინეტური შეხვედრები. ესეთი კაბინეტური შეხვედრებზე კონკრეტული კრიზისების მართვა ვერ ხდება, იმიტომ რომ მართვა უნდა მოხდეს ოპერატიული ცენტრიდან, რომელთაც აქვთ პირდაპირ კავშირზე ყავთ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო, ისე თავდაცვის სამინისტრო. თავდაცვის სამინისტროში რა ძალები და რესურსებია, საინჟინრო ქვედანაყოფები, სად არის განლაგებული, რა რაოდენობის აყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს, რა აქვს, რისი დახმარება ჭირდება გზებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რა შეუძლია გამოყოს ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა, რა შეუძლია დაახმაროს და ასე შემდეგ. თუ არ ყოფნის და კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა არის, მაგ დროს უკვე სახელმწიფო მიმართავს სხვა ქვეყნებს, შესაძლოა მიმართოს თურქეთის რესპუბლიკას, მიმართოს აზერბაიჯანს, მოითხოვოს პირობითად ვერტფრენები და ან ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი რომელი ერთმა კრიზისმა უნდა გვაჩვენოს, რომ შოვის მერე აღმოვაჩინეთ ვერტფრენები არ ქონია, ეხლა აღმოვაჩინეთ, რომ თოლმავლები არ ქონია. ანუ ფაქტია, რომ არ გვაქვს, ფაქტია, რომ არ არის, ხო? ვიცით რა არის, ანუ იმ დეპუტატის თუ არ ვიცი, საკრებულოს წევრის განცხადება, რომელიც იძახის, მაგას არავინ არ ეკითხება სახელმწიფო რამდენ მილიონს გადაიხდის. ეს უნდა განსაზღვროს თვითონ მთავრობამ. ანუ საფრთხეების შეფასების დოკუმენტიდან გამომდინარე უნდა გქონდეს გეგმა, რომ აი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ეს არ არის საზოგადოებისთვის ცნობილი, ვებხვიდან მოყმესთან მიწარო გასყდა, ხო? ანუ მაგ დროს, ანუ დაგვევალა, პირადად მე დამევალა, მაშინ საგანგებო სიტუაციების სამსახურთან ერთად მუშაობდი და არსებობს გრიფირებული გეგმა გავაკეთეთ, რომ მოხდეს ანუ ტრაგედია, როგორ უნდა ირეაგიროს სახელმწიფო, როგორ უნდა ჩაერთოს სხვადასხვა უწყებები, როგორ უნდა მოხდეს ევაკუაცია, ვინ სად არის, ვინ რაზეა პასუხისმგებელი, სამედიცინო დახმარება როგორ მოხერხდება, ევაკუაცია როგორ მოხერხდება და ასე შემდეგ. ასეთ გეგმებზე ვსაუბრობ, ესეთი გეგმები უნდა არსებობდეს, მაგრამ წარმოდგენა არ აქვს, ანუ
განა არ უნდათ რომ დაეხმარონ, უნდათ, მაგრამ გამკეთებელი არ ყავთ. ვინც გამკეთებელი ყავთ, ირგვლივ ვის ადამიანები ან გააქციეს სამსახურებიდან, ან აგდებენ და ათავისუფლებენ სხვადასხვა პოლიტიკური და მოტივებით, ან ამ ადამიანებს საერთოდ არაფერს არ ეკითხებიან. ეს სიტუაცია დღეს რაც არის უცოდინრობის გამო შექმნილი. არაპროფესიონალიზმის გამო შექმნილი და არა იმიტომ რომ არ უნდა. პოლიტიკური ნიშნით რომ ყავთ დასაქმებულები, ამის ბრალია, ხო, ის რაზეც ეხლა თქვენ საუბრობთ. უცოდინრობის გამო და პოლიტიკური ნიშნით დასაქმებულები არიან იმის ნაცვლად, რომ 80 წლის ბებიას და ბაბუას ეხლა მედიკამენტები რომ სჭირდებათ, პური რომ სჭირდებათ და გზა რომ არ არის და ვერავის ვერაფერი ვერ მიაქვს, აი ამის მოგვარების ნაცვლად, ხო, ის კაცი ფიქრობს, რამდენი ხანი ვიქნები მე ხა ჩემს თანამდებობაზე, აი ამაზე რა ზუსტად და ირაკლი აქვე, ხო, კი, ბძანეთ რაღაცას ამბობდით. არ ეცოდინებათ, შეხედეთ, არ ეცოდინებათ ზოგადად მთლიანი გეოგრაფიული სურათი, სად რა მდგომარეობა არის. ეს ერთი ტრაგედია ხო, ეხლა ტრაგედიათ არის, რაც მოხდა, რომ ეს ამხელა ნალექი მოვიდა თოვლის მასის. ამას მერე გაგრძელება ექნება, ეს თოვლი რო დადნება. ეს წყალი ხო უნდა ნიადაგმა გაიწოვოს, შემდგომი საფრთხე უკვე დგება ეს მეწყერსაშიში ზონები, წყალდიდობები, შემდგომი ასე ვთქვათ, სახელმწიფო შეიძლება დადგეს შემდგომი სხვა პრობლემების წინაშე. გარდა იმისა, რომ მიმდინარე პრობლემებზე უნდა მუშაობდეს ჯგუფი, პარალელურად უკვე სხვა ჯგუფი უნდა მუშაობდეს, რომ მსგავსი რამე რომ მოხდა. აი იმ ქალბატონმა წეგან ჩართვაში რო ყავდათ, ეს არის ეკომიგრანტი, ხო? რამდენი ეკომიგრანტი ყავს, რო კითხო შეიძლება წარმოდგენა არ ქონდეს რომელიღაცა კონკრეტული მინისტრსა თანამდებობის პირს, ან იმ საკრებულოს წევრს, რომელიც ესეთ ბრწყელ სიტყვებს იძახის, ხო? არ არის ინსტიტუციურად გამართული არ არის დღეს სახელმწიფო, იმიტომ რომ პერსონიზირებული არის. გადაწყვეტილებების მიღება ხდება პერსონიზირებულად, ტყუილად კი არ ვთქვი WhatsApp-ით მართავენ, მართლა WhatsApp-ით მართავენ. ესე უკავია ტელეფონები და ხმოვნებს აგზავნიან. რადიოსთან ისწავლეს იმანიცის ესე ვოისების გაგზავნა, ნანახიც გვაქვს ის კადრი, ხო? ამას რა შედეგები მოყვება, ფაქტებია ვხედავთ, რეალობა. სამწუხაროა. ერთი არის დაუშვათ, რა არის ვიღაცის ხედვა და ვიღაცის სურვილი და მეორე არის ფაქტები. ირაკლი, აქვე ერთი რამ მინდა რომ მკითხოთ, მე წეგან ვახსენე გაკვირით ეს თემა, ამაზე მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო. აი მაშინ როცა აღმოჩნდა რომ სპეცტექნიკა კი არა, არაფერი არ გვაქვს ადამიანების უსაფრთხოებისთვის, ამ დროს ცნობილი ხდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო 7 მილიონს იხდის ბიუჯეტიდან შესაბამისი ლიცენზია რომ მოიპოვოს მობილური ტელეფონების ინფორმაციის წასაკითხად, ჩვენს გასაკონტროლებლად. აი, ეს რას ნიშნავს ამიხსენით რა? მაქსიმალური რეპრესიები არის ჩართული დღეს, ის საკანონმდებლო ჩარჩოები, რასაც ესენი იღებენ, ის საკანონმდებლო ცვლილებები პირდაპირ არის მიმართული, რომ რაც შეიძლება დროში ეფექტურად მოკლან აქციები და ეს უზურპაცია დაამკვიდრონ. მათ შორის აი მსგავსი პროგრამული უზრუნველყოფის შეძენა. ერთის მხრივ ეს ძალიან კარგია, თუ კი ამას სახელმწიფო გამოიყენებს მიზნობრივად და გამოიყენებს მაგალითად, რომ გამოავლინონ პირობითად რუსეთის ჯაშუშები. რაც 12 წლის განმავლობაში ერთი ფაქტი არ მომხდარა. კარგია თუ გამოავლენენ ამას ნარკოტრაფიკისთვის, თუ გამოავლენენ ამას დაუშვათ სხვადასხვა დანაშაულებრივი ქმედებებისთვის, მაგრამ მათ ეს სჭირდებათ თავიანთ მოქალაქეებზე შანტაჟისთვის. მათ ეს სჭირდებათ, რომ ბერკეტის შექმნან, იმიტომ რომ დღეს ადამიანებს, ვისაც სამსახურიდან ან თავისუფლებენ, ან უშვებენ, ან ასე შემდეგ, რაღაცა გარკვეულ შანტაჟის მექანიზმებს ქმნიან. ან ოჯახის წევრებით ემუქრებიან, ან პირადი ცხოვრებით ემუქრებიან, ან ეს ფონზე ადვილი მისახვედრია ამ ლიცენზიის მოპოვება რისთვის ჭირდება. ისევე როგორც დაუშვათ ივლისში წყლის ჭავლის მანქანების შეძენა, მაგაზე ვთქვი, ძალიან კარგია წყლის ჭავლის მანქანები. ეს დებულებით და ამოცანებიდან გამომდინარე სჭირდება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტს, მაგრამ რატომ მაინც და მაინც არჩევნებამდე 2 თვით ადრე დაუშვათ? როცა აღმოჩნდა, რომ აგერ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს თოლმავლები არ აყავს. თოლმავლები ყავს მილსადენების დაცვის დეპარტამენტს, იმათ მაინც ეთხოვონ და გამოართვან დროებით ამ ხალხთან მიმართებაში დასახმარებლად, მაგრამ არ ხდება სწორი ანალიზი, არ ხდება საფრთხეების შეფასება, არ ხდება. არავინ არ არის დამიჯერეთ, მართლა არავინ არ არის ისეთი შემორჩენილი უკვე, ვინც ან ამას ერთის მხრივ ინფორმაციის სახით და რეკომენდაციის სახით მიაწვდის და მეორეს მხრივ ამას ფურცელზე გადმოიტანს გეგმის სახით და წარუდგენს, როგორ უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ
არ იციან, წარმოდგენა არ აქვს ადამიანს. მადლობა დიდი ირაკლი, ძალიან საინტერესოა ხოლმე ყოველთვის თქვენთან საუბარი და ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით ახლა არ იციან, არა კომპეტენტურობა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ამ დროს, განსაკუთრებით ასეთი კრიზისების დროს. დიდი მადლობა, წარმატება მინდა გისურვოთ, მადლობა